მე მინდა ამ ვიდეო ლაივით პასუხი გავწე თავდაცვის ყოფილ მინისტრს ქალბატონ თინა ხიდაშელს, სადაც ის ონლაინ გაზეთთან საუბრის დროს აცხადებს, რომ დავით ნემსაძის ბრალდებებს პასუხს არ გასცემს, ვინაიდან მე ვარ ავადმყოფი. ასევე მინდა პასუხი გავწე მის ყოფილ მოადგილეს ქალბატონ ანადოლიძეს, რომელიც დღესდღეობით უკვე ცდილობს პოლიტიკური აქტივობა განახორციელოს. საქმე ეხება 2016 წელს სამხედრო ბაზაზე ჩადენილ ვანდალურ აქტს. ეს არის მცირეწლოვანი ბავშვების წამება, რა დროსაც ყარაულის უფროსმა ნიკოლოს ქველაძემ შეტყუებით გადაიყვანა საყარაულო შემოღობაზე მცირეწლოვანი ბავშვები, მოატყუარა მათ, რომ ჩასვავდა ტანკებში სათამაშოდ. უპირველეს ყოვლისა ისინი შეურაცხო, აბანავა ხანძარ საწინააღმდეგო კასრში თავით, ფაქტიურად ახრჩობდა იქ, შემდეგ შეიყვანა გასახდელ ოთახში, სადაც ჯარისკაცები ტანსაცმელს აშრობენ წვიმის დროს, და დასვა დენის გამათბობელზე, სადაც დენის ჩამრთველ გამორთველი, ეგრეთ წოდებული რუბინიკით ეთამაშებოდა მათ, როგორც უკეთებდა დენის კამის იმიტაციას. გარდა ამისა, შეშის ღუმელიდან გამოიღო ნახშირი და უსვამდა მათ სხეულებზე. ბავშვები ტიროდნენ, იყვნენ აფექტურ მდგომარეობაში. აი ამ ყვირილის ხმაზე საყარაულო შენობაში შევიდა უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძე, რომელმაც შეაჩერა მათი წამება, ბავშვების წამება. ლევან კობაიძე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს უდანაშაულოდ დაჭერილი და გასამართლებული გლდანის ციხე, გლანის ჯოჯოხედ გავლილი ოფიცერი, რომ მან ყველაფერი ამის შესახებ მოახსენა სამხედრო ბაზის მეთაურს ილია ლუტიძეს, რომელმაც არანაირი რეაგირება არ მიიღო აღნიშნული შესახებ. თვითონ საყარაულო მსვლელობის პროცესში ეს ბავშვები მოვიდნენ ჩემთან, განმიცხადეს აღნიშნული დანაშაულის შესახებ. დავინტერესდი, მოვიკვლიე, გამოკითხე ლევან კობაიძეს ეს ამბები და მიდასტურა მან ყოველივე, რის შემდეგაც მე მოთხოვე ლუტიძეს მიემართა სამხედრო პოლიციისთვის. ყოველივე ამის შემდეგ სამხედრო ბაზის მეთაურის შტაბის უფროსისგან, ეს იყო ირაკლი შაიშმელაშვილი, მე მივიღე პირადი სახის მუქარები, რაზეც მე უკვე პირადად განვაცხადე სამხედრო პოლიციაში და გენერალურ ინსპექციაში. გენერალურ ინსპექციას თინა ხიდაშელის დროს ხელმძღვანელობდა 26 მაისის პროკურორი, თინა ხიდაშელის თანაპარტიელი და თანამოაზრე, რომელმაც რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ეს საქმე შემოაბრუნა ჩემს საწინააღმდეგო, დაიწყეს ჩემი დევნა, ეს იყო სხვადასხვა ხასიათის, მოითხოვდნენ ჩემგან დუმილს, მე მივმართე პროკურატურას სისხლის სამართლის საქმის აღძრისთვის. დაიწყო სისხლის სამართლის საქმის გამოძიება ქალბატონმა თინა ხიდაშელმა სერგო ძაგნიძის, მაშინდელი სამხედრო პოლიციის უფროსის მითითებით. აი აღნიშნულ ბავშვებთან მიაგზავნა სამხედრო პოლიციის ჯგუფი, რომელსაც მეთაურობდა ვიცეპოლკოვნიკი, მათ დააშინეს ბავშვები, აღნიშნული ბულინგის მსხვერპლი ბავშვები, რომ უარ ეყოთ ეს განცხადება, რომელიც ჩემს მიერ იყო გაკეთებული. გაიყვანეს ოთახიდან და ტუჩზე თითის მიდებით უთხრეს, რომ მათ ისინი არავის არ ყავდათ ნაწამები. ბოჭკაში გაბანავეს? ისა, ვინმე იყო შენ თანმოსული პოლიციიდან? ჯარის პოლიცია ორი უკი, ვიცა პოლკოვნიკი, ექსალდენა კიდე ერთი. აჰა, ოთხი იყვნენ სულ მოსულ, ხო? ასაგებია. ერთი ვიცა პოლკოვნიკი იყო, ერთი სერჟანტი იყო. როგორ გითხრეს თუ? როგორ გითხრეს? ჩუ, ბოჭკაზე უთხარი ჩუ. ანუ როგორ იყო ბოჭკაზე რო უთხარი, რო ესა რა ქვია? ისა ჩუ. რო ხელით განიშნეს? რა რა ჟესტი გააკეთე, შეგიძლია მანახო? ეს როცა უთხარი რომ ბოჭკაზე მეორე მიტირა? დაჭდირა და გაბიჟი არა გაბიჟი. იმას დაჭდირა? ეს გახსოვს იქ რო შემოვიდა საყარაულო შენობაში? მაშინაც ის ბავშვებიც იქ იყვნენ ხო სამივე? თავისთავად ამან უყვა რეპრესია, დაგუთხოვეს შეიარაღებული ძალებიდან სხვადასხვა მოტივებით. მაშინ გადაწყვიტა ქალბატონი თინა ხიდაშელის და ანადოლიძის პოლიტიკურმა მართველობამ, რომ ეს საქმე არ იყო სამართლის საქმე, ვინაიდან ეს იყო მათი პოლიტიკური იმიჯის საქმე, და ასე დამალეს ვანდალური დანაშაული, რომელიც თავისი სისასტიკით მხოლოდ ფაშისტურ გერმანიაში მომხდარ საკონცენტრაციო ლაგერის პროცესებს წააგავდა. არათუ ერთ-ერთი ყველაფერი ეს იყო. იძულებული გავხდი პირადად მომეპოვებია აღნიშნულის დამადასტურებელი დოკუმენტური მასალა.
გამოდის რომ ვიმოქმედე სამხედრო პოლიციაზე და პროკურატურაზე ეფექტურად მოვიძიეს მცირეწლოვანი ბავშვები და ჩავწერე მათთან ინტერვიუ, სადაც სრულიად დაადასტურეს ჩემს მიერ მოხსენიებული ფაქტები. და მივიტანე პროკურატურაში, პროკურატურამ ძალიან ზანტად აღძრა საქმე ამის შესახებ, ვინაიდან ქალბატონი ხიდაშელი იყო ყოფილი მინისტრი, რა თქმა უნდა, ის საერთოდ არ დაკითხეს ამ დანაშაულის გამო და დღეს ვიღებთ ესეთ შედეგს, რომ ესეთი კრიმინალის ჩამდენი ადამიანი გამოდის პოლიტიკური ინტერესებით და აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს და საზოგადოებაში თურმე მას ფასი და წონა უნდა ჰქონდეს. ახლა მე წარმოგიდგენთ თქვენ ფრანგულ დოკუმენტებს, სადაც ჩემი ჯანმრთელობის შესახებ არის ინფორმაცია, მე ვარ სრულიად ჯანმრთელი, ასე რომ მე მინდა პასუხი გავცე ქალბატონ თინა ხიდაშელს, მე ავანტყოფი არა ვარ, პირიქით ვარ საკმაოდ ადეკვატური ადამიანი. ახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ შეიტყო, რომ ეს დანაშაული იყო ჩადენილი მათი თანამოაზრეების, თინა ხიდაშელის და ანადოლიძის მიერ. ყოველ შემთხვევაში დაფარული იყო მათ მიერ ეს დანაშაული. არა თუ მოიკვლია ეს საქმე, ეს არის სიცრუე, რომ აცხადებენ თითქოს რამე მოიკვლია. მე მისული ფაქტებით სახალხო დამცველის აპარატთან არც კი მიმიღეს სასაუბროთ და საერთოდ უარი განაცხადა ქალბატონმა ლომჯარიამ, შემხვედრო და ენახა ეს ვანდალური აღიარება აი ამ მცირეწლოვანი ბავშვების და მიეცა შესაბამისი რეაგირება. გაგაგებიებთ მალე რაშიც არის? გაგაგებიებთ მალე რაშიც არის? ჩაითო მობრძანდით გენაცვალი სახალხო დამცველის მოადგილე ხო ხარ? მობრძანდით და გაგაგებიებთ ხო რაშია საქმე? ხო გაინტერესებს, თუ არ მოსულხარ მოდისთვის გაგაგებიებ რაშია საქმე? ბავშვების წამების ამსახველი და აღიარებითი ჩვენება ვართ. მიათითეთ ერთი ქალბატონს, რომელიც მოადგილია და იძახს რომ მოადგილია ლომჯარიასი. აი ამ ფირზე არის აღიარებითი ჩვენება, რომელიც შეერაღებს და ტექნიკის სამხედრო ბაზაზე 7 წლამდე ასაკის ბავშვები გადაიყვანეს სამხედრო მოსამსახურეებმა. მოატყუეს რომ აცვამდნენ ტანკებში, სინამდვილეში ჩასვეს ხანძარსაწინააღმდეგო განსამუხტ ნიში თავით, შემდეგ შეიყვანეს საყარაულო ოთახში, ჩახადეს შარულები, დასვეს შეშის გუმელზე და ეთამაშებოდნენ დენის ამთვერ ჩამოთვლით დენის კამის იმიტაციას. ეს ცოდა სამხედრო ომბუდსმენმა თამარ გაბიანმა, რომელმაც არანაირი ღონისძიება არ გაატარა აღნიშნულთან დაკავშირებით, ეს მოხდა ხიდაშელის დროს. სამხედრო პოლიციის უფროსმა ბატონმა სერგო ზაგნიძემ პირადად დამალა ეს ფაქტი და აი ამ ვიდეო ფაილში არის საუბარი. მიგზავნეს სამხედრო პოლიციის თანამშრომლები კონკრეტულ ოჯახში, გაიყვანეს ბავშვები გვერდზე და ტუცეთითის მიდებით აიძულეს მათ სიჩუმე, რათა დაემარათ ის წამების ფაქტი, რაც იმ ნაწილში მოხდა. ყველაფერი დაწინაურებულია და დღეს ქალბატონი ლომჯარია აგრძელებს იმ კურსს, სადაც აგრძელებდა ბატონი ნუჩანანუაშვილი. ესაა ტიპიური გარიგება მაშინ, როცა ბუმი დგას ქვეყანაში, რომელიღაცა პედერასტ ფეხზე კოლგოტკა რო გაეხეს, თავზე გადაულიან ყველას რა და სინამდვილეში ამხელა დანაშაულის ჩამდენები ხო დღესაც რჩებიან აი სხვადასხვა უწყებებში და არა მარტო რჩებიან, არამედ წინაურდებიან. ვინ შევძელით ამაზე ხმამაღლა საუბარი? ზოგი გაგუშვეს შეერაღებული ძალებიდან, ზოგი დღემდე დისკრიმინირებულია და ვერანაირად ვერ ახორციელებს საკარიერო კიბეზე სვლას როგორც სამხედრო. ფაქტიურად არის, ეს არის კრიმინალი, ეს არის გლობალური კრიმინალი და ისეთი ადამიანებს, რომლებსაც თავში მოდის ესეთი აზროვნება, ხო, არა თუ უნდა რჩებოდეს ამ უწყებაში, საერთოდ უნდა იყოს გაგდებული, მაგრამ აღნიშნული ოფისი, რომელიც წარმოადგენს უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის მისიების გატარებას, ხო, არა ერთხელ იქნა მოწოდებული მას სხვადასხვა პრესის მეშვეობით, ეს არის გაზეთიალია, ეს არის ასავალ-დასავალი, სხვადასხვა ტელევიზიებითაც იქნა დაძახებული, მაგრამ თანამშრომლები, რომლებიც აგზიან პრესამსახურში, არა თუ ეძებენ ასეთ ფაქტებს, საერთოდ უყურებენ აი ასეთ სიტუაციას. გადაუღეთ ერთი ამ ქალბატონს, თუ შეიძლება კარგად რომ დაინახოს. სახეგვანა. მობძანდით. წამოდით. ჩვენ გვინდა გიორგი წახაძე. ისე ვავდივართ იმ ლაბირინთს. მაგრამ აი ჩვენ ისე ვავდივართ იმ ლაბირინთს, რომელსაც გავდივართ მი ჩვენ ვცდილობთ რომ არანაირად ამ რისკს არ გადავცეთ არავის, სანამ ქალბატონი ლომჯარია თვითონ არ ჩამოვა აი აქ და თვითონ არ დაინტერესდება აი ამით და ამის ნახვის შემდეგ არ გამოიყენებს სახალხო დამცველის წესებს.
განცხადება დაწერი რა ჩვენ განცხადებით განცხადების ნომერს გიორგი წაკაძე რომელიც არის თქვენ თანამშრომელი უნდა ჩამოგზავნდეს ახლა და განმარტო სამნიშნოთან დაკავშირებით ხოლმე დღეს ჩვენ მოსული ვარ ძალიან ცუდია აი თქვენ თუ პირველად გესმით ამ პრობლემის შესახებ ეს არის ძალიან ცუდი ძალიან ცუდად მუშაობს თქვენი პრესამსახური მე არ მინდა თქვენთან კონფლიქტში შემოვიდე მაგრამ აი ამ წამებას ამ არაადამიანურ მოკშულებს ყავს ყავს თუ არ ყავს გეკითხებით თუ ადამიანური პოზიციებიდან კორექტი შეგაგინეთ დაგლანძეთ არაკანონსაც ნამდვილად აში გეკითხე ესე განცხადებას დაიტოვებენ არანაირ განცხადება, ერთი განცხადება თქვენ ჩაბარებული და დღეს მე მოვედი იმის გულწრის გამეკო, ნომჯარიას პოზიცია, ეს მე ტელეფონში დაუფიქსირე. საკაზეს წინააღმდეგ შემთხვევაში აი ამ ვიდეოებს გავავრცელებ პირდაპირ საჯაროდ ბართაუფლებების დამცველს, ეს ამას მოვახსენებ. მოხსენებული აქვს და მოვითხოვ მაგან პოზიციის დაფიქსირება და ის უთი. გიფიქსირე, მე ეს საქმიანობა დეპარტამენტთან იყო საქმე ხო ეს გაბიანთან საერთოდ ჩვენ საუბარში და დიალოგში არ შევარ იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცუდად არის დახასიათებული სამსახურების მიერ მე შემიძლია განახო ასეულობით წერილი სადაც მასია საჩივარი შემოსული ეხლა რა შეიძლება დანარჩენს ხო ჩვენ და მე წერი არა ვარ ნუჯარიასი უბრალოდ ის როცა აქტიობასი ჩვენ სამოქალაქო სექტორში არა ტრადიციული ცხოვრების დაცვის თემაზე აი საქმე რასაც ვქვია და კეთილი იყო ცენტრალს მოგძანდი ძმაო დაბზანდი თქვენ ძღოლი ხართ მაინც აქ უნდა დაიღოთ საკითხებზე მუშაობს მითხარით მოუწოდებ სახელმწიფო უსაფრთხოებას მოხსნას ის თანამშრომელი რომელიც დასაქმებული ყავდა და მიმაგრებული ყავდა კონკრეტულ ბაზაზე შეერღებს და ტექნიკის ბაზაზე ის ფლობდა აბსოლუტურად სრული ოპერატიული ინფორმაცია ზამთრის დანაშაულის შესახებ და არანაირი რეაგირება ამის შესახებ არ მოახდინა და მე მაქვს ინფორმაცია რომ ის დაწინაურებული იყო მე მის განეიტრალებასაც მოვითხოვ იმიტომ ეს საშიში შესაძლებლობებს პირადად მაინტერესებს ერთი რაღაცა შეკვდება საერთოდ ახლა რა ხდება იცი მე ჩაყენებული ვიყავ საქმის ხურში ნაშალამი რეჯიმი გარდა ამისა სხვა პერსონები სამოქალაქო აქტივისა დაახლოებით ერთი ხუთკაციანი ჯგუფი ვართ პირველ ეტაპზე რომელიც აი ამ ვიდეოს ნახვას მოითხოვს ნომჯარიასთან ერთად თითო მასალის და თითო ნაბიჯის გაულას მოითხოვთ აი ხო ხარ ახლა საქმის ხურში კი მაგრამ დავარ ყველა ხომ არ ხვალ დიმედი სწორად არის ამ. როგორ უნდა? აი ეს სანამ ეს გაგრძელდა ფაქტიურად ეს წარმოადგენს საქავრო აიღებენ ყველა ხელფასებს და მე ამათი ამის თქმის მოტივი მაქვს. ასე იყო ნანუაშვილის დროს. ნახოთ ერთი ნომჯარიას და შეხდება. მე მაქვს ოფიციალურად კითხვები გამიჩნდება აი ამ საქმის მერე აი ამ აპარატის მიმართ. იმიტომ რომ არსებობს უსაფრთხოების ალგორითმა ქვეყანაში და არსებობს თანამდებობაზე დასანიშნი პირების ალგორითმული სია, სადაც უბრალოდ არ შეიძლება კომპრომეტ დამოკიდებული საზოგადოების დაწინაურება. ძალიან ხშირად მესმის აი ამ აპარატიდან რომ სისტემების უფლებები იყოს დაცული. ვინმე ხომ არ არის აი ამ მიზნით დაკომპრომატებული. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, კეთილმოწმებიო. შეიძლება დაგელაპარაკო. კი, თანდო, შეიძლება დავლაპარაკო. აბა, ვიდეო კამერა ჩართულია. ბატონო, ვიდეო კამერა უნდა გქონდეს ჩართული. ვიდეო კამერა ჩართულია საჭიროა. იმიტომ რომ გამჭვირვალეობის წინააღმდეგ ხარ? რომ გამჭვირვალეობის ვისაუბრო? თქვენობით ვისაუბრეთ? თქვენობით გამჭვირვალეობის წინააღმდეგ ხარ? არა, მაგრამ შეგვიძლია ვარ, მაგრამ დასამალი არაფერი არ მაქვს, აქვე ვილაპარაკოთ თქვენ კაბინეტში არაფერი არ საქმე. გელაპარაკები გულით არა აგრესიული არა ვარ ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ორგანიზაციაში ცუდი გამოცდილება ნუ ხა თქვენ იქნებით თუ თქვენ საზრდილზე სხვა იქნება ათეულობით ადამიანის შეკვდა აქამდე და რეაგირება არ ქონდა და არა მაქვს იმის განცდა რომ თქვენს მიმართაც ძდობა უნდა გქონდეს უნდა ძდობა და განცდა რა გქონდა რატომ უნდა იმიტომ მოვდივარ რომ სახელმწიფოს დაქვემდებარება რა იმის უნდა და მე შეხება კი დაგიგეთ აი რატომ მომელაპარაკებ თქვენ იმას გეუნებით რატომ უნდა მოყვიდეთ და არ უნდა მოყვიდეთ რა იმარტივ რაღაცას გეუნებით თუ ნდობა გაქვთ და მოგზავდით და რაღაცა უნდა გავაკეთოთ თქვენ არა გაქვთ სურვილი რომ საზოგადოებას მივანწოდოთ პირდაპირ ეთერში საუბარი ძალიან გამჭირვალეთ მაშინ თუ ხართ გამჭირვალე ვისაუბროთ ძალიან გამჭირვალეთ და არანაირად თქვენ კაბინეტში არაფერი არ მისახლებთ აქ არის დისკი გესაუბრებთან დაკავშირებით ხართ მო ჩემ მე როცა შეხვედი ხართ არა არ შეხვედი და კი ბატონო გასაგებია რა პრობლემა გაქვთ ხა მე რო უნდა ვიცოდე და რა პრობლემა საზოგადოებას და მე მგონი ვისაუბრეთ ხო ალბათ გიორგი საქაძე არა ხართ
გასაგებია სასიამოვნოა ბატონო გიორგი არმის თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე ძალიან კარგი ხო საქმე ეხება ესეთ რაღაცას ერთი ძალიან ცუდია მე დამიკავშირდა გიორგი წაკაძე და ამას მე ახლა ვერ უყურებ აქ სინამდვილეში უნდა ყოფილიყო იმიტომ ეს ჩემი არ ყოფილი შეთანხმება თქვენ რო იცოდეთ ამას ინფორმაციის წყაროდ გაჭრით შემოსულია ჩემი განცხადება ეს არის ნომერი აი განცხადების შეგიძლიათ თქვით აღნიშნულთან დაკავშირებით საქმე დაიწყო თამარ გაბიანის დროს, როცა მინისტრი იყო ქანდაკოტონი თინა ხიდაშვილი. საქმე ეხებოდა შეერაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა ბავშვების, ცირეწლოვანი ასაკის ბავშვების საყარაულო შემოყვაზე გადმოსმას. მოატყუეს ისინი, რომ მათ ტანკებში ჩასვამდნენ ყარაულის უფროსმა ბატონმა ნიკოლოს ქველაზე. ხანძარსაწინააღმდეგო მილში ეს პატარა ბავშვები ჩააყრდა თავით, შემდეგ გამოიყვანა იქედან, აგინებდა დედა, შეიყვანა საყარაულო ოთახში, ჩახარდა შარვალი და დასვა ღუმელზე, შეშის ღუმელზე, რომელიც არ იყო გაცხელებული. გამოიღო იქედან ნახშირი და უსმენდა ჯერ სახეზე, მერე მუცელზე და ასე შემდეგ. შემდეგ რა ხდება? გაიყვანა, დასვა მერე აკაპლენიაზე და დენის კამის იმიტაციას უკეთებდა. ამას შეესწრო შემთხვევით მეორე ოფიცერი. ლევან კობაიძია ეს ოფიცერი, დღეს არის მოქმედი ოფიცერი. ეს ყველაფერი მითხრა მან მე, როცა ვიყავი ოფიცერი და მსახურობდი აღნიშნულ ბაზაზე, აღნიშნული ბავშვები მოვიდნენ და ყველაფერი მე მომიყვეს დამატებით. მე ამის შესახებ ვისაუბრე ხმამაღლა, მე გამომიშვი შეერაღებული ძალებიდან. ეს სხვა თემაა, განხილვის, მაგრამ რეაგირება ამას არანაირი არ მოყვა. მოყვა ის, რომ აი ბავშვები რასაც ლაპარაკობენ აი ამ ფაილში სამხედრო პოლიციის წარმომადგენელი მივიდა მათთან სახლში, მაშინ იყო სერგო ზაგნიძე და განუცხადა, რომ თქვენ არავის არ უწამები ხართ, თქვენ არაფერს არ დაწერთ, თქვენ არაფერი არ ეცდა. მეერება არის აქ. რაც შეეხება დანარჩენს თამარ გაბიანს, მე არაერთხელ მუთხარი, ქალბატონ ხოხმარა ხართ, მის მაგებად სამხედრო ბომბოს. ნორ სახო დამწოდის მოადგილე. თამარ გაბიანი ისე მის თანამდებობაზე რჩება. თამარ გაბიანმა არაერთხელ უპასუხისმგებლოდ არათუ თვითმოკვლევა დაიწყო. თქვენ ხო გქართ მოკვლევის უფლება სახელმწიფო დამცველის აპარატ. მოდიო რა, ერთი განახო ეს ბავშვების დედები რა წერენ. გიმეორე კიდევ ერთხელ, რომ აღნიშნული ბავშვის დედა აი ამ აქტის განხორციელების შემდეგ მისული იყო სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე, ყვირილი ცივილი და ის სამხედრო ნაწილის მორიგემ საყარაულო ჟურნალში დააფიქსირა. არც მსვლელობა მე მიეცა ამ საქმეს პროკურატურიდან არაფერი, ეს ბატონი დაწინაურებულია დღეს თანამდებობაზე, ეს დამნაშავეები ისევ რჩებია. მე გამაჩნია ესეთი განსა, ეს სწორად გამიგეთ რა, მე ძალიან დიდი რეპრესია გავიარე და ახლა ამის მოყოლი თქვენ თავს არ შეგაცემთ, პირადული აქ არაფერი არ არის. როგორ უნდა აღმოჩნდეს? აი ეს ადამიანები დაუშჯერი და მე ის ქალბატონი ლომჯარიას განცხადებს, რომ თითქოს არა ტრადიციული წყვილები დაჩაგრულები არიან ჩემ ქვეყანაში და არანაირ რეაგირებას არ აკეთებს, მაშინ როცა რელიგიური ბრძოლები შეურაცხყოფა ხდება. სანამ ქალბატონი ისე არის არაერთი ვნახე, რომ საკონსტიტუციო დაკანონ საკონსტიტუციო დონეზე ითხოვს დაკანონებს. განცხადებას. არ ითხოვს ლომჯარია? არა, მანახიც არ არის ნათქვამი. პრესაშია ბატონო. პრესას არასწორი ინფორმაცია თუ აქვს აბსოლუტურად. მაშინ რატო არ ეხმიანება თქვენი პრესას? ჩვენ ასე ეხმიანებათ, თქვენ ხო არიცით ამის შესახებ და ამასთან დაკავშირებით? როგორ არის ძალიან კარგად არის ინფორმირებული. აი იმ თემაზე ვისაუბრეთ, რა ეს დაგმოსულ სისტემა რაც არის. არა, მე მაქვს ჩემი პოზიციები სამოქალაქო. ძალიან კარგი, მაგრამ მე შეკონდრაზე კონკრეტულ თემაზე ვისაუბრებ. კონკრეტულ თემაზე გელაპარაკები, მე ამ ვიდეო ფირს არ დაგიტოვებ თქვენ, სრული აბსოლუტური მნიშვნელობით. ერთი პატარა მიზეზის გამო გამჭირვალეობის დონე არის თქვენთან ძალიან მინიმალური. განსაიცი თამარ გაბიანს მიეკითხა ათეულობით დაღუპვა. რო სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე მისულიყო და მოიკვლია. მან რაღაცები მოიკვლია, რაღაცებს ხელი დააფარა, რაღაცებს მშვენობა არ მისცა, საერთოდ არაფერი არ გააკეთა, შეკვირდებოდა მის ანგარიში შეყვანა სამოდენი ოფიცერი და შემდეგ ისეც მოიწყვა. ანუ პირდაპირ გეტყვით, ჩვენ მაგის ნდობა არ აქვს. ჩვენ შექმნილი გვაქვს სამოქალაქო ჯგუფი კონტროლისა, რომელიც აი ამ ვიდეოს ქალბატონი ლომჯარიას წინ ნახავს, ამას გადაცემს პირდაპირ ეთერში, ასე როგორც ჩვენ საუბარია და თითო დეტალზე გვექნება სამოქალაქო თანხმობა. თუ ჩვენი პოზიციები დაემთხვევა ერთმანეთს და რეალურად თქვენი აპარატი ამას სამოქალაქო დონეზე წამოწევს, მადლობის მეტი საქმელი არაფერი არ მექნება, მაგრამ როგორ წამოწევთ თუ ვიდეოს არ მოჩვენებთ? არა, ვიდეოს გაჩვენებთ ქალბატონი ლომჯარიასთან ერთად, როცა შევიკრიბებ ჯგუფ თქვენ ამ საწნამდეგო გა? რა მოხდება? მე ხო შეიძლება ნახო მანამდე. არ შეიძლება. იმიტომ რომ დონეზე არის განსაზღვრული ცნობები. ჩვენი მეთოდიკა გვაქვს თქვენ აპარატთან მუშაობის, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს, ნაო. დავით მახარაიშვილი, რომელიც ავღანეთის ომის ვეტერანი იყო, აქ დავალაგა ჩვენ მედლები მოვიტანეთ. ადამიანი არაფრის გულისთვის გამოუშვეს, ნაღმზე აფეთქებული ბიჭა, ეგესმით, როგორი მედლები მიღებული ღირსების ორდენი. ყველაფერი და აქ გაბიანმა ეს არც არაფერი არ გააკეთა, ვითომ არც არაფერი არ მოხდარა, ვითომ აი ამ ბარიერის იქეთ არ ვარსებობდეთ საერთოდ. რა ამიტომ გამჭირვალეობის დონე თავისთავად მოგხსენება. ვერ იქნება ის გუნდის, რასაც თქვენ
ვიცხოვ ჩვენ. ბატონი ცაკაძე არ ჩამოვა? დაგვიეკა და მოვიდა. შევძლებს თქვენთან, ანუ ლონჯარიას ნახვა გვინდა. სამოქალაქო ჯგუფს. რომელიც დაკომპლექტებულია საკმაოდ ცნობილი სახელით. ეს ალბატონინოს მოადგენე. ამ სფეროზე მუშაობს. შეგიძლიათ იგივე მითხრათ, მე რასაც ერთვეთ ალბატონინოს, ჩათვალოთ ალბატონინოს. ალბატონ, თქვენ ჩემთვის არ ახართ ის პერსონა, რომელსაც მე სამოქალაქო სექტორში პასუხს მოთხოვ. კეთი, მაშინ როგორც გირჩევნით ალბატონინოს დაალო და სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა. ხო, მე ცოტა სხვა პოზიცია მივიდი ახლა. კარგია, რომ ესე შეშფოთით, ნუ სწორად შეშფოთით. კარგია, რომ ესეთ რაღაცებზე ინკუსაციას აკეთებ, მაგრამ როგორი იქნება შედეგი, აი ამას ნახოთ. ძალიან გწუხართ ასევე მიიღოთ შემდგომ როგორც ცნობის სახით ორგანიზაციის წესითაც მოგმართავთ ამასო თამარ გაბიანთან მიმართებაში ახალ ყოლას მოვაჯარის კასანეთან რომელსაც სასამართლო ისა გადაწყვეტილება თავდაცვის სამინისტროს გამტყუნების არანაირად ასრულებაში არ მოხავს თავდაცვის სამინისტროს ეს აქტები თამარ გაბიანის ფუნქცია შეურაცხყოფს თითოეულ ჯარისკაცს თუ რომე პრეტენზია გაქვს პრეტენზიები მომმართეთ მე დაწერეთ განცხადებაში და უშუალოდ ბატონო შევხვდები მე და თქვენ დავულაპარაკეთ გავლით ყველა სამი ბატონო ალბათ ჩვენ აღდაგიმალავთ ბატონო გიოდი ხო ჩვენ ვაყენებთ ძალიან დიდი აქციის მოწყობას აქ სამხედროები მარტო სამხედროები და იმ შემთხვევაში აი პირდაპირ გეუბნები თქვენ აპარატთან ვაპირებთ საბრძოლო მედლების ჩაბარებას. ერთხელ დემონსტრირებული იყო ეს მედლები და შემდეგ თამარ გაბიანი იქნება ამის მოტივი რომ საბოლოოდ ჩაბარდება მესენი თქვენ და მე მიჭერე გამიგდეთ. მოიჭერე. დაგიმოთ. ეგან. თქვენ გელაპარაკეთ მე? არა. ა დიორის და ამ ფისმა პრობლემა. მოდიში გრეთ. დიორი წაკაძე ამას ახლა დაგირეკა. თქვენ აქ დიორი დავითი ნოზი ჩემპიონია ესეთია განცხადება თქვენ გაქვთ აჰა გასაგები თქვენ შემოგვალობასაც გავაცანი ჩემი სიტყვერი პოზიცია თუ ეს საკმარისი არ არის შეიძლება დაქო შეადგინოთ აქტი თქვენ გაქვთ ამის უფლება სული უფლება ჩვენ ვართ სამოქალაქო ჯგუფი ჩვენ გვინდა ამ ვიდეოს ლუსტრირება თითოსიტყვის და თითო დარგვის შესახებ რეაგირების მოხდენა ასევე დაკონტროლება იმ ორგანოებისა, რომელიც იძიებდა ამ საკითხს და იმ პერსონებზე გამოძიების დადგენა, ვინც მოახდინა ასეთი საშინელი ფაქტის დახალისება. ქალბატონი ნულონჯარიას ამ სასწოლებებით და ჩვენ რეაგირებას მოახდენ ადეკვატურად. კარგად ცნობილი. როგორ არის ახალი საჭირო ბოთ აღარ განაცხადა? არა, ახალი საკითხი შეგიძლიათ შეადგინოთ და თუ ნუ ახალ თემას აღგვიგო ნახა. ეს და ამი რამაზე ახლა ნუ პრესასთან საგემიქერო. მე ვცა გაგირეკეთ, ხოლმე რომ ამდენი ინფორმაციები ზაგვარად შეყოფილი იყოს. დაფელია განაცხადება, სულყოფილია განაცხადება. სულიად სულყოფილია. ჩვენ აქტი ჩემოა, საერთო ფერმოზერი ჩემოა. განაკი რამის გამომალა, მაგრამ აქ უთანელი ყველაფერი. როცა აღარ განაცხადა და სახელმწიფო პოლიციის თანაშრომლობა დაიყვანეს, ეძლევა უთხრეს, რომ შენ არავის არ ჩაუდიხარ ჭაში და ეგ ყველაფერი არ მომხდარა. შავი თეთრი არ არის და თეთრი შავი არ არის. გესალმებით, მე წარმოვადგენ შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს, არასამთავრობო ორგანიზაციას, ვარ არაღიარებული ვეტერანი, როგორც ბევრი უამრავი. ზოგი აღიარებული ზის ჩვენ შორის და უსმენ ქალბატონს, რომელიც სახალხო დამცველის წარმომადგენელია. მე მიკვირს, რას ითხოვთ თქვენ, როცა თქვენს აპარატს აქ საიდუმლო დაშვება. ეს თავისთავად ინფორმაციის დავასრულებ თუ შეიძლება. ინფორმაციის ისეთ ხარისხულ წდომაზე განაპირობებს, რომელიც პერსონალურ ინფორმაციაზე მეტია. კონკრეტულად სამხედრო ომბუდსმენს, რომელიც შედის თქვენი აპარატის დაქვემდებარებაში და აღნიშნო მინდა, რომ სრული უმაქნისია, როგორც თქვენი აპარატი და არის პოლიტიკური ელემენტი, ბერკეტი და მეტი არაფერი. ასე რომ ჩემთვის ცოტა უცნობია, რა პერსონალურ ინფორმაციას ითხოვთ, როცა არა მარტო ამ დროს ხდებოდა წამება, არამედ შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები გადაიყვანეს საყარაულო შენობაზე და განსამუხტ მილში ჩატენეს თავით. უამრავი შემიძლია ესეთი გელაპარაკოთ, უამრავი ჯარისკაცის უკაცრავად დავასრულებ თუ შეიძლება. კარგად იცის თქვენ აპარატში ეს ხელმძღვანელმა პირებმა. უამრავი ჯარისკაცის წერილი შემიძლია წარმოგიდგინოთ, სადაც უდიერ მოპყრობას და თვითმკვლელობამდე მიყვანაზია საუბარი. მე ჰაერზე არაფერს არ ვლაპარაკობ და ყველაფერზე თქვენ გქონდათ პერსონალურ ინფორმაციაზე მეტი.
რეაგირება თქვენ იყონული, თქვენ იცავთ მხოლოდ არატრადიციული მიმართულებების ადამიანებს და წარმოადგენთ უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის ელემენტს, რომელიც მიზანმიმართულად ებრძვის ჩემ ქვეყანაში ტრადიციას. როდესაც კალბატონი თინახიდაშელის განცხადებებს იხილავთ, როდესაც მის სახეს დაინახავთ, თქვენ არამარტო იმის შესახებ უნდა იფიქროთ, რომ ეს არის დედა, რომელიც საკუთარ შვილებს ქვეყნისთვის თავგანწირვას არასწავლის, არამედ ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ბავშვების მწამებლები გააბრაოს, შეინახოს და დაანწინაუროს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მის პოლიტიკურ იმიჯს ასე ჭირდება. მოგახსენებთ, მე გახლავარ საქართველოს თავდაცვის ძალების ოფიცერი და 2008 წლის აგვისტოს მოვლენების მონაწილე კაპიტანი ლევან კობაიძე, რომელმაც იძულებით დავტოვე თავდაცვის ძალები და ქვეყანა. ახლა მე მინდა გესაუბროთ ბავშვების წამებასთან დაკავშირებით, რადგან ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს ამ თემის სპეკულაცია. და მინდა გითხრათ მოკლედ, თუ რა მოხდა მაშინ. 2016 წლის გაზაფხულზე, შეიარაღისა და ტექნიკის სარემონტო ბაზაზე, მინდოდა მესარგებლა საყარაულოს საპირფარეშოთი. როდესაც მივედი საყარაულოს შემოღობასთან, შორიდანვე შევნიშნე ორი მცირეწლოვანი ბავშვი ეზოში. რომ მივედი, მკითხე ვიგითებს, თუ რატო იყვნენ ეს ბავშვები სველები, ტანსაცმელი და მთლიანად სველები რო იყვნენ და რა უნდათ საერთოდ, ვიგითებმა მიპასუხეს, რომ ყარაულის ქურსმა კაპიტანმა ნიკოლოს ქველაძემ ეს ბავშვები გადმოასმენინა ღობეზე და თავად წყლით სავსე კასრში აკურკუმელავა ეს ბავშვები. მოგეხსენებათ, რომ მოსკოვის პროსპექტზე არის ეს ქვედანაყოფი და არის საცხოვრებელი კორპუსები იქვე საყარაულო შენობასთან და ეს ბავშვები ღობეზე ამოდიოდნენ ხოლმე და ესაუბრებოდნენ რიგი ჯარისკაცებს. შემდეგ რო გავაგრძელე გზა საყარაულო შენობისკენ, რო შევედი საყარაულო შენობაში, ხიზელიცვლის ოთახში, დამხვდა ესეთი სიტუაცია: ორ რიგით ჯარისკაცს, რიგით კასუმოს და რიგით გიგლემიანს, ეს ცირეწლოვანი ბავშვი 17-18 წლის, ბიჭი, გვარად არაქელიანი, კლავებში ეკავათ, ხოლო ყარაულის უფროსი ნიკოლოს ქველაძე ერთ ხელში შეშის ღუმელიდან გამოღებული ნაცარი ჰქონდა და ამ ბავშვს სახეზე უსმევდა და მკერდზე, ხოლო მეორე ხელით ყურებს უწრეხავდა. ეს ბავშვი მთლიანად თავის ტანსაცმლიანად სველი იყო და განწირული ხმით ყვიროდა და შველას ითხოვდა, ტიროდა. აღნიშნული ფაქტი მომენტალურად განმტვირთე და გავაშვებინე ხელი და ვუთხარი, ეს ბავშვი სასწრაფოდ უნდა გაიყვანა საყარაულო შენობიდან და არ შეიძლებოდა როგორც ამ ბავშვს ექცეოდნენ. ხოლო ნიკოლოს ქვედაძემ იპასუხა, რომ ეს მისი საქმე იყო და მის წინა დღეებში ეს ბავშვი აბრაზებდა და ასე უხდიდა სამაგიეროს. მე ვუთხარი, რომ სასწრაფოდ უნდა გაეშვათ ეს ბავშვი, კიდევ გავუმეორე და ვუთხარი, რომ საპირფარეშო და როგორც გამოვიდოდი, ეს ბავშვი აღარ დამხვედროდა ამ შენობაში. საპირფარეშო და რომ გამოვდიოდი, ამ ბავშვის განწირული ხმა მესმოდა. იქვე გვერდზე იყო საშრობი ოთახი, სადაც ეს ბავშვი შეუყვანიათ და გამათბობელი არის დენის ბეჭებით იყო ეს ბავშვი დაწვენილი, რიგი ჯარისკაცებს ეკავათ, ხოლო ნიკოლოს ქველაძე ერთი ხელით ჩამთვლელ გამომთვლელთან, ხოლო მეორე ხელით კი ამ ბავშვს შორტს აზრობდა და ჩამთვლელ გამომთვლელზე იმიტაციას აკეთებდა, ვითომ დენი შედიოდა ამ გამათბობელში და აშინებდა ამ ბავშვს, რომ დენი დაარტყავდა. ეს ბავშვი შიშისაგან განწირული ხმით კიოდა და ტიროდა და შველას ითხოვდა. ეს ბავშვი მაშინვე გავაშვებინე და ჩემთან ერთად საყარაულო შენობა დატოვა ამ ბავშვმა. ამ ფაქტის შესახებ გაიგო მშობელმა დედა, რომელიც იმ დღისითვე მოვიდა ქვედანაყოფის განშვებ პუნქტთან და ითხოვდა მეთაურთან შეხვედრას. ასევე ეს ფაქტი დააფიქსირა მაშინდელმა ბაზის მორიგემ ჟურნალში. ჩემგან გაიგო ბაზის მეთაურმა პოლკოვნიკმა ილია ლუტიძემ და ასე მითხრა: არა უშავს, მე რა მოხდაო,
ნუ ხარ გააზვიადებ ამ ფაქტსო და ნუ გაიტყვი სამხედრო პოლიციასთან და მაგით დამთავრდებაო, არაუშავსო. ასეთი პასუხი გამცა. მეორე დღისით დავით ნემსაძემ საც გაეგო ეს ფაქტი რიგით ჯარისკაცებისგან და ჩემთან გადაამოწმა ეს ფაქტი, რომელიც მე დაუდასტურე, რადგან პირადად ვიყავი ამ ფაქტის მხილველი და მოწმე. შემდეგ მე და დავით ნემსაძემ ეს ფაქტი გავახმაურე სამხედრო პოლიციასთან, ბაზის სამხედრო პოლიციამ გაიგო, მაგრამ უშედეგოდ. დავით ნემსაძემ შემდეგ გენინსპექციაში წაიღო ეს საქმე, დაგვიბარეს, დაგვიკითხეს ამ თემის სიებლივ. მუქარები დაგვიწყეს გენინსპექციაში, იქ შემოვიდა ედუარდ დემეტრაშვილი, ილია სუხიაშვილი და დაგვიწყეს მუქარები, რომ თუ რატო მივიტანეთ ეს ფაქტი მათთან, ეს ბავშვების წამების ფაქტი, შეიძლებოდა არ გაგვეხმაურებინა, რომ ამის შემდეგ ჩვენ ქვე დანაყოფში ვეღარ ვიქნებოდით კარგად და იმუქრებოდნენ. შემდეგ ამ ფაქტის შესახებ თავდაცვის სამინისტროში პატაკით მიმართა დავით ნემსაძემ, მივედით ერთად, ფარით დარეკა დავით ნემსაძემ, მაშინდელი მინისტრის თინა ხიდაშელის მოადგილესთან, ანა დოლიძესთან. ანა დოლიძეს წარმომადგენელი ესაუბრა ტელეფონზე, რომელმაც გაიგო რა თემასთან თემის ირგვლივაც ვიყავით მისულები ამ ბავშვის წამებასთან დაკავშირებით და გვითხრა, რომ ვერ მიგვიღებდა ანა დოლიძე, როგორც გაიგო ეს ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ვიყავით მისულები. წამოვედით იქიდანაც უშედეგოდ. შემდეგ ეს ფაქტი დავით ნემსაძემ და მე მივიტანეთ სახალხო დამცველთან, მაშინ იყო უჩან ანუაშვილი, მაგრამ არც კი მოგვისმინა საერთოდ და არანაირი შედეგი არ დადგა მათი მხრიდან. შემდეგ რამოდენიმე წლის მერე ამ ფაქტის შესახებ დავით ნემსაძემ და მე ამ ბავშვიდან მოვიძიეთ ინტერვიუ პირადად ამ ბავშვისგან და არსებობდა ვიდეო მასალა, რომ ეს ბავშვი იძახის თუ როგორ აწამეს და როგორ მოექცნენ ამ ბავშვს და შემდეგ სამხედრო პოლიციელი წარმომადგენელი როგორ მივიდა მის სახლში და თითით ტუჩთან მიტანით როგორ გაართხილა, რომ ჩუ, რომ არსად არ ესაუბრა ამ თემაზე ამ ბავშვს და ასეთი მუქარებით სამხედრო პოლიცია დატოვა ამ ბავშვის სახლი. ეს ყველაფერი მასალა ქონდა დისკზე მიტანილი ნინო ლომჯარიასთან, რომ გაიგო რაზეც ვიყავით მისულები, არ მიგვიღო და უკან გამოგვაბრუნა. შემდეგ ამ თემით ასევე თავდაცვის სამინისტროდან გიორგი მოლოდინი იყო დაინტერესებული და იმუქრებოდა და მეთაურთან არაერთხელ დარეკა ლუტიძესთან და ლუტიძემ გვითხრა, რომ ჩვენ ამ თემით გავირთულეთ საქმე და ურეკავდა მას გიორგი მოლოდინი თინა ხიდაშელის დავალებით, რომ ამ ფაქტზე ჩვენ გავჩერებულიყავით და აღარ გავგრძელებინა ბავშვების წამების ირგვლივ საუბარი საერთოდ. და შემდეგ მოხდა ისე, რომ ამ თემის ირგვლივ ამ თემას შეეწირა დავით ნემსაძე, ერთ თვეში მიზანმიმართულად გამოუცხადეს სამი საყვედური და დაითხოვეს შეიარაღებული ძალებიდან და დევნიდნენ მიზანმიმართულად. მინდა გითხრათ, მერე შემდეგ გიორგი მოლოდინმა დავით ნემსაძეს პირადი საქმე გაასაჯაროვა, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული. ასე მოხდა ეს ყველაფერი. ერთხელ და სამუდამოდ რო გაეცეს ამ შეკითხვებს პასუხი, ახლა კი კარგად ბრძანდებოდეთ. ევროპაში არ დარჩება არც ერთი ტრიბუნა, სადაც ეს საკითხი არ იქნება დაყენებული და სადაც მისი პერსონა, როგორც დანაშაულებრივი ფაქტურა, არ იქნება ხილებული, როგორც კრიმინალი. მოგიწოდებთ აბსოლუტურად ყველას, გავრცელოთ ეს დოკუმენტალური ვიდეო, რომელიც ფაქტობრივი მტკიცებულებით არის გამყარებული და ანახოთ მთელ საქართველოს თუ რა კატეგორიას აქვს დღეს პრეტენზიები მართოს სახელმწიფო და ხელში ეკავოს ძალაუფლება და ილაპარაკოს კანონისა და მართლმსაჯულების სახელით.